დილამში დაბის ამეგობრებო, გამარჯობათ, მოგესალმებით აგრარული უნივერსიტეტის კულინარიის აკადემიიდან და ჩვენთან არის სტუმრად სალომე ჭაჭულა. დილამში დაბის ამეგობრებო, კიდევ ერთხელ და გეტყვით, ამ დღეს გვაქვს ძალიან კბილი დილა, სალომე ჩვენთან ერთად მოამზადებს ჩიზკეიქს უმარტივესად ჭიქაში და ნახოთ როგორ შეასრულებს შენ ამ დავალებას. იმოვნებით, შევეცდები ჩემს მიმართ. ერთხელ შეიძლება გავიგეროთ შენი ჰობია, კულინარია, ძალიან უყვარს თურმე. კი, ძალიან მიყვარს, საერთოდ ვაპირებ აქ სწავლას და ვიდეო მომავალი სტუდენტი. რა მაგარია, გაიგეთ ხოლმე. მოკლედ ჩვენ მანდ დაგიბრუნდებით და ნახავთ გასულს. დაგიბრუნდით, ისევ აქ ვართ, ისევ სალომე ჭაჭუა ჯერ არ გაქცეულა აქედან და ისევ აპირებს კულინარიის აკადემიაში სწავლის დაწყებას მალე. ხო, ნამდვილად და ჩვენ ახლა დავიწყებთ მომამზადოთ ჩიზკეიქი, რომელიც იქნება კენკრით, იქნება ძალიან გემრიელი და ძალიან მარტივი. ახლა დავდგეთ ზურგით. მე სხვა შეშ მინდა ბოდიში მოგიხადო, აი ამ დესერტს ესე მარტივი დესერტს რომ გაკადრებ. არა, რა სამბო. უფრო მეტი შეგიძლია. ეს ახლა მინდა რომ ვისწავლო, მაგრამ ეს იმას არის შესაძლებელი ბევრი რამის გაკეთება. მე დაწყებული ვარ ისრავ. 3-2-1 წავედი. მოკლედ სალომე, საქმე მარტივად არის, როგორც გითხარი. პირველ რიგში ჩვენ დაგვჭირდება მოამზადოთ ჩიზკეიქის კრემი. აი და ჯამი, სადაც ჩვენ მოთავსებული გვაქვს კრიმ ჩიზი, ესე ვთქვათ, და მოათავსე დიდ ჯამში, მან მეტალის ჯამი გაქვს და დააყარა შაქრის პუდრა, რომელიც მან ესე ქათქათად და ფუმფულად ყრია ასევე ჯამში. ამ მიქსერის დახმარებით უნდა შევათქვიფოთ კრემყოლი პუდრს. კარგად რომ შეერევა. მერე უკვე ნაღების დამატება დაიწყო ძალიან თხელ ნაკადად. ვაი. მანდ გვაქვს საკრემავი ტომა, რა მწვანე ფერის არის. აღონ თავი არ მოაჭრა, კარგი? თავს მერე მოვაჭრით, როცა დაგვჭირდება ბოლოს. და ცოტა ხანი შევინახოთ მაცივარში, რომ ცივად და გემრიელად შეგვენახოს. დროებით ჩემი კრემი წავა მაცივარში, ისევე როგორც სალომეს კრემი. ხო კი, მოვამზადოთ კენკრის ჯემი. მოკლედ რას ვაკეთებ სალომე? პირველ რიგში აუცილებლად უნდა მოვაცალოთ მარწყვს, ეს თავისი ფოჩები. მარწყვის პატარა ნაწილი შეგიძლია დაიტოვო გასაფორმებლად, მთლიან ქვაბში არ ჩაყარო, ანუ კუბებად რომ დაჭრი მერე. მე კუბებად დავჭერი მარწყვი, ცოტა შემოვიტოვე გასაფორმებლად. ასევე მოცხარი დავაყარე მარწყვს ქვაბში. აქ მაქვს 100 გრამი შაქარი და მთლიანად მოაყარე ჩვენს ხილს. ასევე დააწურე ლიმონი, რომელიც მან გავს ნახევარი ლიმონის წვერი გეყოფა. ფურაზე რა შემდგავს? კარგად ჩასრისე, ჩაჭყლი და ხელი სათქვეფი გავს შენ კოლზების განყოფილებაში და იმის დახმარებით. ცეცხლი ეცადები ძალიან მაღალი არ იყოს. მე მივიღე ის მას, რაც მჭირდებოდა. ჟელატინისებურია ჩემი, მე შენ ჩესქლდა. მე კი, შეგიძლია გადადგა, ანუ გვერდზე გადადო, ან პატარა შაქრის ფიალა რაც ქონდა, იქ გადმოიტანო და გაგრილდება ადვილად. ახლა აუცილებელია რომ დავშხუნათ ესე ორცხობილები, რომელიც გვაქვს. აქ არის ძალიან მარტივი, კარაქიანი ორცხობილები. ეს გვჭირდება ბაზისთვის, იმისთვის რომ ჩიზკეიქს ძირი გავუკეთოთ. აი ამ არაჩვეულებრივი ცომის გასაბრწყელებელით და ანგრიე. უნდა დაფშხნა. ამ ქვიშას მოვათავსებ, მან გამჭვირვალე ჭიქები გაქვს, ანაყინაებს გავს, ძალიან ლამაზი იქნება აქ ჩიზკეიქის აწყობა. ამიტომ აიღეთ სუფრის კოლზი და დაახლოებით 2 სუფრის კოლზი ქვიშა ჩაყარე შიგნით ძირში. საკრემავ ნილს მოჭერი თავი და ძალიან ლამაზი ტალღისებური ფენა გააკეთე კრემისგან. მას მერე კრემის ფენას დაუშვებ. ჩემი რომელიც მოამზადეთ, მოუსვი და სხი. მე მეორე ფენა კრემის. ან
მგონი კარგად გამოიყურება, ხო? 3 2 1 ოი ანა აუ რალამაზია, ლამაზია, შენი ძალამაზია, აი დაკმაყოფილო რა გეუბნება. აუცილებლად მეკასინჯა. წამო, ერთი რომელიც ახლაცთვის გემეტება დადგი. სტადიც რო ვერ გამოიცნობს, აი ზუსტად. აჩო, შემოდი. აჩო, გელი. ტარა! შემო, მოდი არ. ოჰო. მე შევაჩი და გასინჯა, შენ ძალიან დიდი პატივი გხვდაწილად. ესერების გასინჯა. გამიხსნა. მე შესაძლოა ვერ გამოვიცნობდი. ბისკვიტები აქვს ხოვით რო იცოდე. ასეთი. აი გრავები. ეს როგორი ხო სკოლში ჩამოვშო დანევდა. ჩოქნა. უნდა გაარტყა. მე მგონია რომ ეს არის შენი. ის არის ჩემი, მართლა და ეს ისია. არა! არა, არა. მო ის შენია? მო ვიგეთ, ჩვენ მოვიგეთ, ანუ აჩო გავაბითურეთ, ესე თქვა. მისი შესაძლებლობები და ჩვენი შესაძლებლობებია იკაცირებს მაღლა. უჩა, მართლა. გაკო ჩაღი გოგო მყავდა, მე დღეს სტუმარი ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ გავაგზავნეთ ჩვენ დესერტების მირთმევას და თქვენ დაგემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ. მეკარ